ყალბებული მეორე ნაწილი, ანუ ეს ნაკვეთები ეკუთვნოდა ვიღაცას. აი ეს მეორე ნაწილი, დადგენილებები, რომლითაც ვიღაც სხვას ეკუთვნოდა ეს ნაკვეთები სინამდვილეში, აი ეს დადგენილებები დღესდღეობით არის განადგურებული, მაგრამ მინდა გითხრათ. კეთვით. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს ასლები, იმ დადგენილების ასლები, მე მაქვს ორიგინალები, როგორც მე ვიცი განადგურებული. რაც შეეხება კი, ბატონ ლელუაშვილზე 2011 წლიდან დაიწყე მის საქმეებზე მუშაობა, იქიდან დაწყებული ვატარებდი დამოუკიდებლად გამოძიებას და საკმაოდ კარგადაც წარიმართა. თავის დროზე 2011 წლის ბოლოს ეს გადავეცი პროკურატურის ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანს, ამ თლიანი ნაწილი იყო მაშინ ამ საქმისა, ხა უფრო დიდი სახე შეიძინა. გაფართოვდა იმის გამო, რომ კიდევ სხვა მომხილებელი მტკიცებულებები აღმოჩნდა. თუმცა თავისთავად ცხადია, ხა ერთი რეჟიმი იყო და არ მოხოლია ამას რეაგირება, მაინც და მაინც დიდი. და თქვენ თქვით, რომ საკმაოდ ახალგაზრდამ დაიწყეთ, 4 წელია უკვე ამ სტრუქტურაში მუშაობთ, რა გახდა საფუძველი ზოგადად დაინტერესება თქვენი ამ განაპირობა, ამ სამსახურში რომ მუშაობა დაგეწყოთ? და გამოდი დაწყები საფუძველი რა გახდა თქვენ? თქვენ ხოლმე არა, თავისთავად ცხადია, ხა შეუძლებელია იმის თქვა ჩემთვის ლელუაშვილზე მუშაობის დაწყება. უბრალოდ ხა მე თვითონაც ვხედავდი რა დანაშაულებრივ საქმიანობას ჩადიოდა ეს ადამიანი და უბრალოდ ერთი ასეთი მომენტია, ძალიან მეწოდებიან ის ადამიანები, ვინც ამ კონკრეტულმა პიროვნებამ ძალიან დააზარალა. შეიძლება კონკრეტული გვარების დასახელება, რომლებიც დატოვეს საერთოდ მიწის გარეშე, ანუ ფაქტურად აღარანაირი გამოსავალი აღარ დაუტოვეს და აი ბევრი მათგანი დაუშვათ წავიდა უბრალოდ დატოვეს საქართველოს და გადავიდნენ აზერბაიჯანში, აზერბაიჯანელ მოსახლეობაზე. არა, არავინ არ იყო ინფორმირებული, იცოდა რამდენიმე პროკურორმა. აი თქვენ მე რო დაგისვით შეკითხვა იმაზე, რომ იყოს. ხო, ეს ეხებოდა ჩემს სამსახურებრივ საქმიანობას. ხო, არა, მე ერთადერთი შემთხვევა არ ვიყავი, რომელიც იქ მუშაობდი. ასაკის და მეუხედავად. ა ზოგადად ცნობილია. პირველ რიგში გეტყვით, რომ განათლება მაქვს მიღებული ამ კუთხით, დამთავრებული მაქვს საფრთხეების ექსპერტთა აკადემია. ეს არის დაზვერვის, კონტრდაზვერვის მიმართულებით. აკადემია დაამთავრა გასულ წელს. ანუ შემდგომ უკვე. თავიდან დაიწყო რაღაცა კონკრეტული საქმეებით თანამშრომლობა ამ ოპერატიულ ორგანოებთან და შემდგომ უკვე მოხდა ისე, ანუ ძალიან მარტივი სქემაა, ისე როგორც ხდება ხოლმე ზოგადად პირის. არა, თავისთავად ცხადია, კი. ეხა მეორე თემა, რომელზედაც მე ვსაუბრობდი ჩემს ინტერვიუში, ეს გახლავთ ფარული მოსმენების საკითხი. ვაჟა ლელუაშვილი თავიდან 2004 წელს დაინიშნა უშიშროების სამინისტროში მეოთხე სამართველოს უფროსად, დროებით ეს იყო სატრანსპორტო სამართველო და შემდგომ უკვე როდესაც გაუქმდა უშიშროების სამინისტრო და მისი ფუნქცია გადაიბარა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა, ვაჟა ლელუაშვილი იმ პერიოდში იქ ხელმძღვანელობდა იმ სამართველოს, რომელსაც უშუალოდ ევალებოდა ადამიანებისადმი ფარული მიყურადება და სხვადასხვა სახის ოპერატიულ ტექნიკური ღონისძიებები. ეს ფაქტი, რომ ყველას, ანუ ფაქტია, ყველა გახმაურებულ საქმეზე ჩვენ ვიცით ბევრი, ხო, და უშთ გამოქვეყნებული ჩანაწერები, კონკრეტული პირების საუბრის, ეს ტოტალური მოსმენა ეგრეთ წოდებული, როდესაც ვაჟა ლელუაშვილი დაიჭრეს გასულ წელს, ხა ეს ახალი ამბავი არ არის, ყველამ აბსოლუტურად, ყველა თანამშრომელმა ექვს პირზე იყო საუბარი თუ არ ვშდები და ამდენად ხელი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა კონკრეტული ბრძანება ფარული მეყურადებების და უკანონო ფარული მეყურადებების და სხვა შესახებ მოდიოდა ვაჟა ლელუაშვილისგან. ანუ ამ პროცესს მართავდა პირადად ეს კონკრეტული ადამიანი. ჩვენც ჰქონდა ასეთი მოსაზრება და გუშინ წინ ბრიფინგზე ბატონ ღარიბაშვილმაც აღნიშნა იმის თაობაზე, რომ შესაძლებელია ეს კადრები იყოს დამზადებული წინა ხელისუფლების პირობებში. საუბარია გიორგი ფარისაშვილის ვიდეო პირადი ცხოვრების სამსახველ ვიდეო მასალაზე, რომელიც სავარაუდოდ ფაბრიკაციას უნდა წარმოადგენდეს. არ არის გამორიცხული, ცნობილი ფაქტია საკმაოდ და ძალიან გახმაურდა, რომ ვაჟა ლელუაშვილს თუ რაიმე ჰქონდა, თუ რაიმე იცოდა, თუ რაიმე კონკრეტული მტკიცებულებები ჰქონდა, მან ყველაფერი გადა
გადასცა გელოხვედელიძეს და არ შე თავისთავად და მე ვფიქრობ შესაძლებელია რომ აი ეს კადრებიც ყოფილიყო ვაჟელელუაშვილის პერიოდში გაყალბებული შეგნებულად მოგეხსენებათ ფარესიშვილი ახა გუშინ არ გამოჩენილა ანამდეც ეწეოდა გარკვეულ საქმიანობას და მისი გადაცემული თუმცა ეს თავისთავად ცხადია ეს არ არის რაღაცა ფაქტობრივი მასალით გამყარებული არგუმენტი და ამას ალბათ გამოძიება დაადგენს უფრო დეტალებში ან თანამშრომლობდა ვაჟელელუაშვილი თქვენ და თქვათ ახალი ხელისუფლების მოსვლის დღიდან ნოემბრის შემდეგ თანამშრომლობდა და ის სანაცვლოდ გეტყვით ვაჟელელუაშვილი აგრეთვე როდესაც სააკაშვილი მოვიდა ხელისუფლებაში მაშინაც ქვეყნდა წასვლას აპირებდა უბრალოდ იმის გამო რომ მას დაიჭერდნენ მაშინაც ძალიან ნიოლად დააღწია ამას თავი იმის გამო რომ ბევრზე ბევრი რამე იცოდა მაგალითად ლევან მამალაძეზე რომელიც დღემდე ემუქრება რომ საქართველოში შენთვის უნდა ჩამოვიდეო და ამით მოახერხა მაშინ თანამდებობის შენარჩუნება. ეხაც იგივეს აპირებდა იგი. ანუ მისთვის ეს არის ძალიან მარტივი ქმედება, არაფერი, უბრალოდ თუ ვინმეზე რაიმე იცის, გადასცემს ახალ ხელისუფლებას და ამით იგი იკავებს თანამდებობას. და ეს თავისთავად ცხადია დაკავშირებული იყო გელახვედელიძესთან. საერთოდაც გელახვედელიძესთან ვაჟელელუაშვილს მაშინაც არ ქონია გაწყვეტილი ურთიერთობა, როდესაც ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა და გელახვედელიძემ დაიკავა ერთ-ერთი მართველი პოსტი ქართულ ოცნებაში. აგრეთვე აქ მინდა აღვნიშნო გარდაბნის რაიონში არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. მამუკარეშძე როგორც კი დასახელდა გასულ წელს გარდაბნის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად ქართული ოცნების მხრიდან და შესაბამისად ანუ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან დასახელდა ბატონი ფეიქრიშვილი, იმ დღიდანვე დაიწყო სერიოზული ფიქრი მსჯელობა კამათი იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა მომხდარიყო იქ ფეიქრიშვილის მიერ არჩევნების მოგება. ძალიან ბევრი ვერსია იყო, იქ ვაჟას დღემდე აქვს გავლენა, დღემდე ყავს თავისი ხალხი კონკრეტული პირები, რომელთათვისაც არჩევნების გაправება, ასე ვთქვათ, დიდ საქმეს არ წარმოადგენს და ისინი ძალიან მარტივად ახერხებენ ამას. თუმცა მინდა გითხრათ ბატონ ლელუაშვილს გაუჭირდა შარშან ძალიან იმის გამო რომ დიდი ნაწილი მოსახლეობისა ბატონ არეშიძეს უწერდა მხარს მეორე მომენტი იყო ისიც რომ მეც მთლიანად ჩემი ხალხი ასე ვთქვათ ვინც მყავდა იქ საკმაოდ ავტორიტეტული ფიგურები გარდაბნის აზერბაიჯანულ მოსახლეობაში ისინიც გაფრთხილებული იყვნენ ჩემს მიერ რომ მათ აუცილებლად უნდა ემუშავათ მამუკარეშძეზე ან სულაც არ მიეღოთ მონაწილეობა არჩევნების რაიმე სახით წარმოებაში ამის გამო გაუჭირდა ბატონ ლელუაშვილს თუმცა საბოლოოდ მაინც მოახერხა ამ არჩევნების გაყალბება ძალიან ეს საგულისხმო ფაქტია ბატონი გელახუციშვილი რომელიც დღეს გახლავთ გარდაბნის რაიონის გამგებელი ბატონი ხუციშვილი გახლდათ მამუკა არეშძის შტაბის უფროსი შეგიძლიათ ეს ინფორმაცია გადაამოწმოთ ბატონ მამუკასთან და ის დაგიდასტურებთ რომ ხუციშვილი სწორედ გელახვედელიძის თხოვნითა და რჩევით დანიშნა ამ თანამდებობაზე არიან კონკრეტული პირები არსებობენ რომლებიც დაადასტურებენ ამ ფაქტსაც ყველაფერი გააკეთა გელა ხუციშვილმა იმისათვის რომ მამუკა არეშძეს წაეგო არჩევნები ყველაფერი გააკეთა და ფაქტია ეს იყო გელახვედელიძის მიერ შეგზავნილი ბჭყალების შეგზავნილი პირი მამუკა არეშძესთან ანუ გელახვედელიძემაც ძალიან კარგად მიიღო მონაწილეობა გარდაბანში არჩევნების გაყალბებაში და რაც გამოუვიდეთ თუმცა გიორგი ფეიქრიშვილმა არ უნდა შეინარჩუნოს ის თანამდებობა, რაც დღეს აქვს საქართველოს პარლამენტის წევრი, რადგანაც აი ესიები არის უბრალოდ სამარცხვინო. მათ შეჭამეს ხალხი, მათ ხალხის ჯიბიდან დააგროვეს ეს ქონება და ამას აუცილებლად უნდა მოხდეს გამოძიების მიერ რეაგირება და ეს კონკრეტული პირები უნდა იქნენ მიცემული სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში. ეს არ არის ამონაბეჭდი ფურცლები ხა ეს არის სისხლის სამართლის საქმე ასე ვთქვათ ზოგადი ამონაწერი მოწმეები არიან თავისთავად ცხადია თუმცა ანუ არის კონკრეტული ფაქტები საბუთები რომლებიც მეტყველებენ იმას დაუშვათ გიორგი ფეიქრიშვილმა თავის სახელზე აგერთვე დედამისის სახელზე როგორ გაიფორმა ანუ გაფორმებულია თითქმის 100,000 კვადრატული მეტრი ფეიქრიშვილის სახელზე ეს არის ყველაზე საუკეთესო მიწები თბილისის ზედა ზონაში ყო დიდგორის რაიონში ჩვენ ამ ინფორმაციას დეტალურად გაზეთის მომდევნო ნომერში გამოვაქვეყნებთ საკრებულოს დადგენილებებთან ერთად რომ სხვა დადგენილება და სრულიად სხვა რამეა საჯარო რეესტრში ატარებს რომ პროკურატურის მაღალჩინოსნების დავალებით აწარმოებდით იმ გამოძიებას იმედით
დავალებით არ უთხოვს იცოდა. იცოდნენ რაც კი. ხო, უბრალოდ ეგ ტემპერატურის მაღალჩინოსნები დღესაც თუ მუშაობენ. არა. არა. დღესინი აღარ მუშაობენ თანამდებობებზე. ინტერნეტში იყო გავრცელებული თქვენი კომენტარი, რომ გელა ხვედელიძე თავის დროზე იყო ჩანერგილი ოპოზიციაში, მაშინდელ ოპოზიციაში და ვანო მერაბიშვილის და ნაციონალების ინტერესებს ემსახურებოდა. საუბრობდით 2007 წელზე, როდესაც სამხრეთი გადაურიცხა გელა ხვედელიძე, მათ შორის გუბასანიკიძის გვარი დაასახელეს. კონ რაიცოდით 2007 წელს არ მუშაობდი სტრუქტურაში ლოგიკურია. ეს არის უბრალოდ თემა, რომელიც აქტიურად მუსირებდა. და ხა ის რომ გელა ხვედელიძე დაუშვათ ხა შეგზავნილი იყო ფაქტია, რომ ატარებდა ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს. ფაქტია, რომ გელა ხვედელიძე ატარებდა ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს, რაც დასტურდება თუნდაც მამუკარეშცის არჩევნების გაყალბებით. ამაზეც არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები, არიან კონკრეტული პიროვნებები, რომლებიც აუცილებლად გააკეთებენ კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით. ფულის გადახდას რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იმ პერიოდში მე არ მქონია შეხება ამ უწყებებთან, არ მუშაობდი საერთოდ. ეს უბრალოდ არის თემა, რომელიც აქტიურად მუსირებდა შინაგან საქმეთა სამინისტროში. ერთი რამ მინდა გითხრა, სხვათა შორის, თავისთავად ცხადე, რომ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა ქართულ პოლიტიკაში 2011 წელს, იქიდან ლოგიკურიც არის დაიწყო აქტიური მუშაობა პოლიტიკურმა დაზვერვამ. მე არ მახსოვს მსგავსი ფაქტი, რომ დაუშვათ გელა ხვედელიძის მიმართ გატარებულიყო რაიმე კონკრეტული ოპერატიული ღონისძიებები ინფორმაციის მოსაპოვებლად. Ну, ალბათ იმიტომ, რომ თავისთავად ცხადია, მათზე ისედაც ყველაფერი იცოდნენ. იმ კონკრეტულ ბრალდებასთან დაკავშირებით, რა ინფორმაციასაც ფლობთ ან თქვენ ადანაშაულებთ აგენტობაში, რომ იყო შეგზავნილი. დაასახელეს კონკრეტული ოპოზიციის ლიდერები, ხო, ვისაც ფულს აძლევდა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 2007 წლის ფაქტებს რაც ეხება, ეს არის მხოლოდ თემა, რომელიც მუსირებს ხალხში და აგრეთვე აქტიურად განიხილებოდა. ანუ ამაზე უბრალოდ ლაპარაკობა, ჭორის დონეზე ვრცელდებოდა ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. კი, მაშინდელი. და რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, ქართულოცნებაში მის ყოფნის პერიოდს, ამასთან დაკავშირებით აუცილებლად გასჯაროვდება მასალები და კონკრეტული ჩვენებები, პიროვნებების, რომლებიც დაადასტურებენ იმას, თუ როგორ იღებდა, ძალიან მარტივად, როგორ იღებდა გელა ხვედელიძე მონაწილეობას, იგივე მამუკარეშის არჩევნების გაყალბებაში და ასე შემდეგ. კი, გასულ წელს, ну, უბრალოდ ერთი მომენტია, ხა, მათთან ერთად დარჩენა მას შემდეგ, რაც დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა აქტიური კამპანია, უბრალოდ იყო ჯერ ერთი თავის მოტყუება, მე ახლა ნამდვილად არ მქონდა იმისი სურვილი, რომ მონაწილეობა მიმეღო რაიმე სახით არჩევნების გაყალბებაში ან ასე შემდეგ. ანუ არანაირი სურვილი არ გამაჩნდა იმისა, რომ ბატკერც გარიყავი და გასული წლის გაზაფხულზე მოხდა ის ფაქტი, რომ მე აბსოლუტურად გამოვეთში მუშაობას და ფარულად კი და ფარულად მამუკარეშიძესთან მე რომ მივსულიყავი, ღია თუ ამბობ, მე რომ მამუკარეშიძის შტაბში მივსულიყავი, დღეს მამუკარეშიძე იქნებოდა საქართველოს პარლამენტის დეპუტატი. ამას მე ვერ შევძლებდი ერთი რამის გამო, უბრალოდ დამიჭერნე და მაინც ვერაფერს გავაკეთებდი. არა, საიდუმლო აღარაფერია. ამჟამად არც დამუშავობ. ვაგრძელებ სწავლას კლავაც ჩემი, ანუ უშიშროების მიმართულებით, ოპერატიულ საკითხების მიმართულებით და სხვა შორის დაახლოებით 2 კვირის წინ გამოიცა ჩემი სახელმძღვანელო, ეს გახლავთ, ოპერატიულ სამძებრო საქმიანობა, სადაც აი ძალიან ბევრი საკითხი, ხა სპეციალისტებმა რომ წაიკითხონ ნახავენ ამას, ძალიან ბევრი საკითხი არის, კი, ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ, არ არის ქართულ სპეცსამსახურებს მაინც და მაინც დიდი ლიტერატურა არ გააჩნიათ ამის შესახებ და აი ამ საკითხებზე წერ. ეხა მეორე სახელმძღვანელოს გამოქვეყნებასაც ვაპირებ. ბოლო რაც მინდა ვთქვა, იმედია, რომ ამ საჯარო განცხადებების შემდგომ მისი როგორც პიროვნების უსაფრთხოება იქნება დაცული და მიმართავ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ეს უზრუნველყოს, იმიტომ რომ ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება მისი მხრიდან და ბუნებრივია, რომ მისი სიცოცხლე უნდა იყოს დაცული, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მე ვიცი დაახლოებით ის
რისი გამხელაც მას შეუძლია და ჩვენ ბევრჯერ ვილაპარაკეთ ამ ერთი წლის გან ერთი კვირის განმავლობაში უკაცრავად ბევრი ინტერვიუ წინასწარ ჩაწერილი გვაქვს და მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანი გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი მაგრამ აქვე ხაზგასმით მინდა გითხრათ რომ ის არ ამჟღავნებს არც ერთ იმ ინფორმაციას რომელიც დაკავშირებულია სახელმწიფო საიდუმლოსთან სპეცსამსახურის რაღაც ისეთ ფუნდამენტურ პრინციპებთან რომელიც სახელმწიფოს ინტერესებშია გამომდინარე აქედან მე ვფიქრობ რომ მისი უსაფრთხოების გარანტი ნამდვილად იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო და დავასრულოთ